მლიანმა მტერმა ვერ დაგვათმობინა, ვერ წაგვართვა ჩვენი მიწა-წყალი, ჩვენი ქვეყანა. ხმლით მოსეულმა ვერა დაგვაკლორა. შრომით და გარჯით, ცოდნით და ხერხით მოსეული კი თან გაგვიტანს. ფეხქვეშიდან მიწას გამოგვაცვლის, სახელს გაგვიქრობს, სახსენებელი ქართველის ამოიკვეთება და ჩვენს მშვენიერ ქვეყანას, როგორც უპატრონო საყდარს, სხვანი დაეპატრონებია. შრომას და გარჯას, ცოდნას და ხერხს ვეღარავინ გაგაუძლებს, თუ შრომა და გარჯა, ცოდნა და ხერხი წინ არ მივაგებეთ, წინ არ დაუხვედრეთ, წინ არ დაუყენეთ. ვართ კი ყოველივე ამისათვის მზად. ან გვეტყობა რაშიმე, რომ ყოველივე ეს ვიცით და ვემზადებ. რა გითხრა? რით?